ბენჯითაც წავლობ თქვენ სიტყვას და ყველა მიმიკას. სხვადასხვა კომპოზიციებისა და ტექსტის სინთეზით შექმნილ საღამოს ერეკლე დეისაძე, გიორგი ცაგარელი და გიორგი გიგაშვილი წარმოადგენენ. დეკლამატორი ერეკლე დეისაძე საკუთარ დაწერილსა და მისი საყვარელი პოეტების ლექსებს სწორედ მათი მუსიკის ფონზე შეასრულებს. კოლაბორაცია მოიცავს სერგეი პროკოფიევის, დიმიტრი შოსტაკოვიჩის, გია ყანჩელისა და სხვების ნაწარმოებებს, აგრეთვე პაულ ცელანის, შექსპირისა და ერეკლე დეისაძის ტექსტებს. ამ კოლაბორაციამ რაღაც ახალი დამატებითი გამოცდილება მომცა, იმიტომ რომ სულ სხვა არის ესე თქვა კამერულ მუსიკასთან მუშაობა, ცოცხლად და ეს კიდე მოვფიქრობ, რომ მომავალში კიდე სხვადასხვა ნაყოფს გამოიღებს და ჩვენ კიდე გვაქვს რაღაც კარგი გეგმები, რომელიც უკავშირდება ამ შემთხვევაში უფრო საავტორო მუსიკის, ასე ვთქვათ, სხვა კუთხით წარმოჩენას და ახლებური არანჟირებით შესრულებას. მისი ხმის ტემბრი და მისი პრონანსირება ჰარმონიებში ძალიან ზუსტად ემთხვევა იმ მუსიკას, რასაც ჩვენ ვასრულებთ, იმიტომ რომ იგი გარდა იმისა, რომ პოეტ ძალიან მაგარ პოეზიას ქმნის, ასევე ძალიან მაგარ მუსიკას აკეთებს და ზუსტად გრძნობს ემოციურადაც და ჰარმონიულადაც სად უნდა შემოვიდეს და რომელი ტექსტი რომელ ადგილს, რომელ მუსიკას შეუსაბამოს და ამ მხრივ მაგიტომაც გაჩნდა ეს იდეა, რომ ზუსტად ვიცოდი რა შედეგიც ექნებოდა ჩვენ კოლაბორაციას. ის რომ საღამო გამორჩეული იქნება, ამას მასში მონაწილე არტისტები მოწმობენ. გამორჩეულია ჩატარების თარიღი 29 თებერვალი, რომელიც მხოლოდ 4 წელიწადში ერთხელდება. მუსიკისა და სიტყვის სინთეზით შექმნილ პროექტს სახელწოდებით ალილისფერი ანგელოზები სწორედ 29 თებერვალს თბილისის კონსერვატორიის დიდ სცენაზე ხელოვანთა გაერთიანება კონცეპტ არტი წარმოგიდგენთ. ღონისძიების იდეის ავტორი, პროდიუსერი თეონა ჯორბენაძე აღნიშნავს, რომ ეს საღამო მისი საუცხოა ნებო პროექტია. ეს ჩემთვის არის ერთ-ერთი საოცნებო პროექტი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია მინდა რომ სიტყვა შევიდეს, შევიტანოთ ესე თქო საკონცერტო სივრცეში, მით უფრო საინტერესოა ჩემთვის, როდესაც ეს ეხება კონსერვატორიის სივრცეს. მე ვფიქრობ, რომ ერეკლე დეისაძის თვითონ როგორც ავტორი ძალიან საინტერესოა, მაგრამ არანაკლებ საინტერესოა როგორც მკითხველი. ის ძალიან ორგანულია მუსიკასთან მიმართებაში და თითქოს აი მუსიკის რეპეტიციებს რო გავდივართ, აი რა მუსიკის გაგრძელება მე ეს მუსიკა შემოდის და მგონია რომ ძალიან მოუხდა ამ კლასიკურ ნაწარმოებებს, რაც 29-ში შესრულდება. 29 თებერვლის საღამოზე ნიკოლოზ რაჭველისა და ალექსანდრე კორძაიას, იგივე კორძის ნაწარმოებები შესრულდება. პროექტი ხორციელდება თბილისის მერის მხარდაჭერით.